გიგი გილიგაშვილის ანამნეზი, ესე იგი პირველი რა მაწუხებს. ესე იგი ახლა მოგახსენებთ რა მაწუხებს. პირველ რიგში რაც მართლა გულწრფელად მაწუხებს, ეს არის ალბათ ასაკიდანაც და ცხოვრების წესიდანაც გამომდინარე წნევები და ხშირად რა თქმა უნდა მიწევს მარეგულირებლის ჩამოსდალევა. ზოგჯერ წნევა მაქვს იმ ხელა, რომ ბაკურციხიბა გაზი ზაპრავკაზე არ არის, ამ ხელა წნევა, მე რო წნევა მაქვს. მაგრამ რა ვიცი, როგორღაც მივეჩვიე, ადრე რო ეხლა 120 მქონდა ნორმალური წნევა, ეხლა 140 მაქვს, ნორმალურად ავგრძნობ თავ. არა, ბევრი რაღაცეები მაწუხებს, ეხლა რომ მახსენდება, იმდენი რამე მაწუხებს, რომ აი ძველი ოპელივით თავარ გაკეთებათ რო აღარ აღიც რა და რო ვფიქრობ სადამდესაც იმუშავებს, იმუშავოიო და მერე მოვაშორებ თავიდან. აი ეგრე ვარ, სულ ყველაფერი მაწუხებს. მაწუხებს, ვალები მაწუხებს გენაცვალე, მაგრამ რო დავლევ, რაც ვალი მაქვს გასესხებული მგონია. ჩემი იმუნიტეტი ჯერჯერობით მაქვს, არა უშავრა, ნორმალური არ ვემდური. ხო, ეს მეჯავრებოდა მაცმევდნენ თუ არა ძმრიან წინდებს. ჩემი მწარე მოგონება ყველაზე დიდი არის ძმრიანი წინდების და კომპოსტოვი ფოთლი დადება შუბლზე. ჯერიგერაც უმცხელა, ეხლაც უმატყუთ გიგამდის. ძმრიანი წინდა მე რა თმინდოდა, მაგრამ აუცილებლად წესი იყო, უნდა შეგეწვა ეს ძმრიანი წინდა, კომპოსტოვი ფოთლი დეგედო და აეგრე უნდა ხვითკში გეცურავნა და მე რავი ჩაითვლიდნენ რომ კარგად ეხდებოდი. ალბათ ხდებოდი, თორე მააჯმები ხო არ იყვნენ რომ ბავშვობაში გადავიტანე ეს რაღაც სახადები თითქმის ყველაფერი გადატანილი მაქვს ყვავილის გარდა, იმიტომ რომ ყვავილი ჩემს დაბადებამდე მედიცინამ ბოლო მოუღო და სადღაც მოსკოვში ინახება ერთადერთი ვირუსიღა. დანარჩენი სულ ყველაფერი გადატანილი მაქვს. თუდად მახსოვს, თუდად რა მახსოვს, რა ვიცი. თუდად წარედ რაც დამახსოვდა ალბათ ეგ იგულისხმება აქ. ყველაზე მძიმე შემთხვევა იყო ჩემ ჯანმრთელობაში დაახლოებით 7 წლის ვიყავი რომ გამისკდა ბრმანაწლავი. ამ დროს მქონდა ყბაყურაც და ვერანაირად ვერ მიხვდნენ დიაგნოზი ვერ დამისვეს ამ მუცლის ტკივილების და ყველა აბრალებდა რომ ეს იყო ყბაყურას ბრალი. 4 დღე მქონდა ბრმანაწლავი გახეთქილი, სისხლი მქონდა მოწამლული, უკვე და წერილით საღებული მქონდა, გადარჩენის შანსი იყო ალბათ 5% და ღვთის იმედით გადავრჩი მართლა შემთხვევით. და შესაბამისად მე თვეები ვიწექი საავადმყოფოში ეგ მახსოვს ძალიან ცუდად. ერთ დროს რომ მაწუხებდა და დავლი აქ ალბათ მეშველიანთ მამუკას ვალები იგულისხმება ჩვენი სოფლის ძალიან კარგი ბიჭია და მაგი ვალები მაწუხებდა ძალიან და დავძლიე ეს აღარ მაწუხებს. როგორც ახლა ვიმიზეზებდი ავადმყოფნასო, ახლა როგორც ყველა ბავშვი სკოლაში წასვლა რო არ მინდოდა დავალების დაწერა, მეც ვიგონებდი რომ ავად ვიყავი, მაგრამ შემიძლია ვთქვა რომ 10-დან 9-ჯერ ჩემი ეს ჩათლახობა არავის არ ასჯეროდა და შესაბამისად 1-2-ჯერ კარგათაც ვარ გაჩოტკილი მაგი გულითვი. ემოციური ვარ. იმდენად ემოციური ვარ, რომ ერთხელ რაღაც კვლევაზე ვიყავი და რაღაცები დამაკრეს სახეზე და რომ მომხსნეს ეს ადგილები სადაც დაკრული მქონდა დამწვარი. და ეს ექიმები გაგიჟდნენ, იმიტომ რომ ის საერთოდ არ იყო თბილი და მე მქონდა დამწვარი, იმიტომ რომ მე მეგონა რომ ცხელი იყო. მოკლედ გამოვარ რა ეგ მინდო. უფეთქდები ხოლმე აი სუფრაზე რომ უკვე ლიტრა ნახევარ გავწდები და ვიღაცა რო აგაიქაზის და არ მისმენს და ფეხებზე რო იყიდია, მე რო უფეთქდები. ფსიქოლოგის თვინ არ მიმართ ამს და ეხლა გეტყვით რატომ. მე თვითონ დავამთავრე უნივერსიტეტში ფილოსოფია სოციოლოგიის ფაკულტეტი და რაღაც კუთხით ფსიქოლოგიაც გავიარე. შესაბამისად ამ ფსიქოლოგების ხრიკები ადამიანზე როგორ უნდა მოახდინონ ზემოქმედება, ჩემთვის უკვე ნაცნობი იყო და ამიტომ რაღაც ნდობა არასოდეს არ მქონდა. რომ მიმემართა ფსიქოლოგისთვის, იმიტომ რომ ხო ხვდებოდი რომ ის ჩემზე ზემოქმედებდა და რაღაც ნდობა მქონდა დაკარგული. COVID-19, 18, 99 და 2000 ყველაფერი მაქვს სიმთვრალეში გადატანილი. ამიტომ არაფერი კარგად არ მახსოვს. ჩემი გათვლებით COVID ორჯერ უნდა მქონდა გადატანილი. ჩემი ვარაუდით, მაგრამ ამის დამადასტურებელი არანაირი ის არა მაქვს, რა ქვია, დოკუმენტი. ხშირად დავდივარ ექიმებთან. კი ბატონო, გააჩნია ვის როდესაც ძალიან სადიკრიბებიან, რასაც ესვამენ. ზოგჯერ ხანიგეთ ექიმებთან ავქეიფობ, რომ ჩაკაფულისგან ბატკან აწყობენ. ძალიან ბევრი მეგობარი ექიმი, ოჯახშიაც მივდივარ ხშირად ექიმებთან და რა ვიცი, რესტორანშიაც სეზონ გააჩნია რა. ეხლა ლუდის სეზონია და უფრო ლუდის სახლებში ვიკრიბებით ხოლმე ექიმებთან ერთად. ვიკეთებ პროფილაქტიკურ ანალიზებს. აქ მარტო სიტყვა პროფილაქტიკა მეცნობა, ანალიზები ჩემთვის სხვა ანალიზები ბოლოს როდის გავიკეთე არ ვიცი. არადა მჭირდება, ვატყობ რომ მჭირდება. ალერგიული არ ვარ. დაჟე შემიძლია გითხრათ რომ სტუდენტობისას იმდენი ოხრობა მაქვს დალეული, შექსპირის რომეო რო ყოფილიყავი მარტო იჟოგას მამცემდა, არაფერზე ალერგია არ მაქვს.
მაქვს ფობია ბევრი მაქვს. სიმაღლის ფობია მაქვს. გველებისა მეშინია, მევალეებისა მეშინია, ექიმებისაც მეშინია. მოტეხილობა არ მქონია გარდა ცხვირისა. და ეს ცხვირიც ეხლაც იმ დღეს შუშის კარი იყო და ღია მეგონა და ლამფი პეპელასავით ჩავასკდი და ეს ცხვირი მაქვს წარამარა გატეხილი. ისე მძიმე მოტეხილობა არაფერი არ მქონია. ავარიაშიც ვარ მოყოლილი და საკმაოდ მძიმე ავარიაში და არანაირი მოტეხილობა არ მიმიღია. უი, ალკოჰოლი ჩემს ცხოვრებაში. აი მეგობრებო, ყველაზე საინტერესო თემა რაც შეიძლება ყოფილიყო, მე შემიძლია გითხრათ, რომ მე ვარ ალკოჰოლის ცხოვრებაში. ალკოჰოლი კი არ არის ჩემს ცხოვრებაში. ჩემი ცხოვრება ალკოჰოლის გარეშე არის წარმოუდგენელი. ხშირად შევხვდებით, რომ გამოდიან ხოლმე ჩემზე ბევრად წარმატებული ადამიანები და ყველას უსვამენ ამ კითხვას, რომ თქვენ ალკოჰოლმა რამე პრობლემა შეგიქმნათ ცხოვრებაში და ესეც დიახ, მე პირიქითა ვარ ხალხო. თუ რამე მივაღწიე ცხოვრებაში, თუ რამეში რამე გამამადგა, ეს არის ალკოჰოლის დამსახურება. იმედი ამას რეკლამად არ ჩამიტვლით, ნუ გეეკარებით ალკოჰოლს, იმიტომ რომ მილიონში ერთი შეიძლება ეგეთ დეგენერატი იყოს, რომ ალკოჰოლს მადლობა მოუხადოს მის ცხოვრებაში არსებობისთვის და საშინელება ნაბახუსები. ძალიან მაწუხებს ნაბახუსები, მაგრამ შესაბამისად როგორც პროფესიონალი ლოთი, მაქვს რამოდენიმე საიდუმლო და არასაიდუმლო ხერხი, რითაც ყოველთვის უშველი ნაბახუსებს. ასე რომ თუ გინდა რომ თვრალი იყო, ნაბახუსებსაც უნდა გაუძლოთ. სრულყოფილი ბედნიერება არ არსებობს და ყველა სიხარულს თავისი ტანჯვა მოსდევს. რა პროდუქტზე ვერ ვამბობ უარს. რა თქმა უნდა ხორცზე. სოფელში ერთი კაცი ყავდა, იმ კაცმა გითხრა ბალღებს, რომ შვილო, ადამიანმა თუ ხორცი არ აჭამაო, კუჭი თავითავ თვითონ შემოიჭამსო. ადგება კუჭი და თავის ჭამაი დაიწყებს, ადამიანმა თუ ხორცი არ აჭამა. ამიტომ ვეგეტარიანელებს ჩემგან ბოდიში მე ხორცზე უარს ვერ ვიტყვი. რას ამოვიღებდი რაციონიდან. აი როს შემეძლოს გულწრფელად ვამბობ, მაიონეზს ამოვიღებდი დიდი სიამოვნებით, მაგრამ ძალიან მიყვარს და ამ ეტაპზე ვერ ვახერხებ ვერანაირად. ჯანსაღი ცხოვრებით უცხოვრ, ეს მე დამიწერე. მეგობრებო, აქ კითხვა გაიპარა, ეს კითხვა მე არ მეხება, ეთყობა სხვა რესპონდენტისთვის იყო აქ წერია, რომ ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობ და ამ კითხვას გავატარებ, იმიტომ რომ პასუხი არ მაქვს. სხვათა შორის მე 7 წელი ვიცხოვრე ჯანსაღი ცხოვრების წესით. 7 წელიწადი. წვეთი არ დამილევია, ერთი ღერი სიგარეტი არ მომიწევია, არაფერი არ გამიკეთებია და მე ასეთი კარგი რო ვიყავი, მიმიყვანეს სკოლაში მშობლებმა გენაცვალე და იმის მერე დაიწყო ჩემი არაჯანსაღი ცხოვრების წესი. მძინავს ძალიან ბევრი მძინავს. იცით როგორა ვარ, აი დღეში მძინავს 5 საათი. კიდე კარგი ღამე მძინავს 10 საათი. რავი, საკმაოდ კმაყოფილი ვარ რა. ვიკვებები არ ვიკვებები სწორად, მინდა გითხრათ, ჯანსაღად არ ვიკვებები. ჩემი კვება ჩემზე არ არის დამოკიდებული. მე რო დამიძახებენ, რომ მოდი ქიშვადაე ბიჭო, აბა გაცივდა ყველაფერი. მე აქედან არ მაქვს უფლება უთხრა, რომ დამახვედრეთ ბროკოლი და სალათის ფურცლები, იმიტომ რომ ადამიანი თავხედი არ უნდა იყოს, დაკვატიჟეს, მიდი და ჭამე რასაც მოგიტან. ამიტომ ხალხი რითაც იკვებება, მეც იმით ვარჯიშობ. ნუ რაღაც დისციპლინებში ვარჯიშობ, მაგრამ ეს ის ვარჯიში არ არის თქვენ სახში, ნუ გაიმეორებთ. მეშინია დამემართოს. ყველაზე მეტად მეშინია დამემართოს სკლეროზი, რატომღაც. ერთი კაცი მივიდა საკონდიტროში რა და მაიტაო შვილო, ერთი სკლეროზი მამეცითო რა. ძიაო ასეთი ნამსხვარი ჩვენ არა გვაქვსო და სწორად გახსოვსო სახელიო. საიდან მე მახსოვდება გაქანებული ეკლერი მაქვს შეკარგო შენა. ხოდა. აჰა, მე ვარ გიგი გილიგაშვილი. პაციენტი. მამხედეთ ხალხო, ხო ხედავთ, გადასარჩენი ვარ. ბიძიებო, დეიდებო, გამამიკულიეთ. კარგი მასალა ვარ გამოსაკვლევად. მადლობა ყურადღებისათვის. მოვჩი.